ქონების იძულებით მართვის რეჟიმში გადაყვანის მიუხედავად საქართველოს ხელისუფლებას ქართუ ჯგუფისა და პროგრესს ბანკის აქციონერებთან სამართლებრივი დავა საერთაშორისო დონეზე მაინც ელის. უკანონოდ დაყადაღებული აქტივების გამო საარბიტრაჟო სასამართლოში სახელმწიფოს სახელით მოპასუხედ წარდგომა იუსტიციის სამინისტროს მოუწევს. ლონდონის არბიტრაჟში განსახილველი სარჩელის მომზადება ქართუ ჯგუფის უცხოელმა იურისტებმა უკვე დაიწყეს. უკაკეთდება პროგნოზებიც. ვიდინა ივანიშვილზე დაკისრებული ჯარიმის ამოყების მიზნით ქართუ ჯგუფისა და პროგრესს ბანკის მიმართ ალტერნატიული საახსრულებო მექანიზმების ამოქმედება აქტივების რეალური მესაკუთრეების პოზიციას არცვლის. სარჩელი საერთაშორისო არბიტრაჟში მალე შევა. სამართლებრივი დავის განხილვის მოლოდინში ხელისუფლება ფიქრობს, რომ არბიტრაჟის გადაწყვეტილება სახელმწიფოს საწინააღმდეგო არ იქნება. მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება დისკრედიტაცია საქართველოს საინვესტიციო გარემოში, მაგალითად თუ კი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული პოლიტიკური ნიშნით. ქართუ ჯგუფის აქციონერებსა და საქართველოს შორის ლონდონში გასამართი პროცესის შედეგი ეკონომისტმა ლადო პაპავამ წინასწარ იცის. ექსპერტი ჯერა, რომ ბიზნეს გაერთიანების წინააღმდეგ მიზან მიმართულ ქმედებებში ხელისუფლება ქვეყნის სამომავლო ინტერესს შეგნებულად არ ითვალისწინებს. აქ არის კურსი ძალიან მარტივი. თუ ჩვენ არ ვართ ხელისუფლებაში, გინდა ის მოსვლი ამ ხელისუფლებას. ეს ყოველთვის ასეთი იყო ნაციონალების პოზიცია და დღეს ეს აშკარად იკვეთება ზუსტად ამ კონტექსტში. მთავარია მათთვის, რომ თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში ნებისმიერ ფასად. ხოლო თუ არ იქნებიან, ვინც იქნება, იმანით ეხოს თავი. ქართუ ჯგუფისა და პროგრესს ბანკის მიმართ ამოქმედებულ სანქციებში უფლებადამცველები ქვეყნისთვის კიდევ უფრო საგანგაშო სიმპტომებს ხედავენ. ესეთი ნაციონალიზაცია ძალიან ვანდალური და ძალიან უკანონოა თავისი შინაარსით და წარმოშობს ძალიან საშიშ კითხვებს საერთაშორისო საინვესტიციო სუბიექტების მხრიდან იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება თუ არა ქვეყანაში ინვესტირების განხორციელება, სადაც სახელმწიფო ახორციელებს აი ესეთ ვანდალურ აქტს, სხვის ქონებას, სხვის მაგივრად უკეთებს ნაციონალიზაციას. საარბიტრაჟო სასამართლოში კომერციული ტიპის დავების წარმოების პრაქტიკა ქართულ სახელმწიფოს უკიდურესად არასახარბიელოა. იურისტების ინფორმაციით 2000-ის საქმიდან მხარეთა მორიგებით მხოლოდ 2 დასრულდა. დანარჩენ შემთხვევებში კი სტატისტიკა ხელისუფლების მიერ პირწმინდად წაგებულ დავებსა და მოსარჩელეების სასარგებლოდ გადარეცხულ ასეულობით მილიონს ითვლის.